Atomi sanda subtabi samsa khuri kawakis mashtabi tweetne bura dabin zurebuli teritoria bis da subtabi sitqeb samsa khurma da subtabi akciat ghes Lermontovis kuchis boldan daizqo. Qopili khorts kombinatis teritoria samsheneblo da sva saqopatskhorebo narchenebit aris dabin zurebuli. Meris zarmomadgenlis tkmit teritoriaze mokalakhebi nagabs khamis saatebshi qrian rets kontrols agar ekvemdebareba. Da subtabul adgilebshi rogorts Batumi sanda subtabi samsa khurshi atskhadeben video kamerebi gantavsdeba rats nagvis ukanon daqras sheamtsirebs. Amestan saqarmoebis khamtsvanelebs mkats გაფრთხილება მიეცემოთ, რათა ტერიტორიის შემდგომში დაბინძურება თავიდან იქნას აცილებული. ლერმონტოვის ქუჩის ბოლოში შეგროვებული ნარჩენები ადლიის ნაგავსარდელზე დაიღრება. Გაწებული არის დასუფთავების აქცია მთელი ქალაქის მასშტაბით. ეს არის პირველ რიგში შეეხება უკანონო ნაგავსაყარებს, რომელიც თვითნებურად არის მოწყობილი ისეთ ტერიტორიებზე, სადაც ტერიტორიები არის ჯერ კიდევ აუთვისებელი. Ღამის საათებში ხდება მოქალაქეების მიერ სამწუხაროდ ნარჩენების დაყრა და ამას შექმნა ეს სახე სურათი, რაც ეს მდგომარეობით არსებობს. დაწყებული აქცია მთელი ქალაქის მასშტაბით, ვიწყებს ლერმონტოვის ბოლოდან და ეს გაგრძელდება მთელი ქალაქის მასშტაბით. წლების განმავლობაში გროვდებოდა ეს ნაგავი და ალბათ ეს დღევანდელი პრობლემა არ არის ზოგადად, მაგრამ ჩემი ადმინისტრაციულ ერთეულში დანიშნვის შემდეგ აქტიურად ვცდილობ, რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ მოაგვარო და შემდეგ კიდე ავიყვანოთ კონტროლზე.